მესამეებით დღეს ქუჩაბაძია ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკას ტექნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ გაფანტული სკლეროზის შესახებ, ზოგადად რა არის ეს დაავადება, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა, რა სიმპტომები ახასიათებს, როდის უნდა მიმართოთ ექიმს და რა განცდები სიტყვებს უკვე დაგვიანებული მიმართვა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ბორჯომის ჯეოჰოსპიტალის ექიმი, ნევროლოგი მიხეილ გოგიაშვილი. მოგესალმებით ბატონო მიხეილ, მადლობა გადაცემაზე. თავდაპირველად რომ ავხსნათ ჩვენი მსმენელისთვის, რა არის გაფანტული სკლეროზი და რამდენად გავრცელებულია ეს პრობლემა, ეს დაავადება? მოგახსენებთ, გაფანტული სკლეროზი ქრონიკული მძიმე პროგრესირებადი დაავადება, როდესაც ზიანდება თავის ტვინის ნერვული ბოჭკოების მფარავი მიელინის კარსი, ეგრეთ წოდებული მიელინის კარსი. მისი დაშლა, დემიელინიზაცია ხდება, რასაც მოსდევს ანთებითი პროცესი და ტვინის მრავლობითი კეროვანი დაზიანება. უხეში ნევროლოგიური სიმპტომატიკის გამო ძიმე ინვალიდობამდე მივდივართ პაციენტის. რაც შეეხება დაავადებით გავრცელებას, ნუ თუ ამას შეიძლება სასიკეთო დავარქვათ, ეს არ არის ისე ფართოდ გავრცელებული დაავადება, როგორც სხვა დაავადებები. საქართველოში ბოლო მონაცემები დაახლოებით 1200-2000-მდე პაციენტია დაფიქსირებული. ჩვენთან ბორჯომის სინამდვილეში პირადად მე მხოლოდ 3-4 ასეთი დიაგნოზის მქონე პაციენტს ვიცნობ. მაგრამ მიუხედავად ასეთი ძირე გავრცელებისა, თავისი მიმდინარეობით, თავისი ვერაგობით, თავისი შედეგებით არასასიამოვნო დაავადებაა, რომ თანამედროვე მედიცინის უდიდეს პრობლემას წარმოადგენს. დაავადების მექანიზმი ბოლომდე გარკვეული არ არის, გამომწვევი მიზეზები ბოლომდე გარკვეული არ არის. უამრავ მიზეზს ასახელებენ ამ დაავადების განვითარებაში: გენეტიკური ფაქტორები, ვირუსული ფაქტორები, გარემო, ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში მკაცრად განსაზღვრული, რომ დაავადებას იწვევს რომელიმე კონკრეტული მიზეზი, თანამედროვე მედიცინას ეს დადასტურებული არ აქვს. იმუნური სისტემა, თვითონ ადამიანის საკუთარი იმუნური სისტემა ებრძვის მიელინის გარს, თავისავე მიელინის გარს აღიქვავს როგორც უცხოს, რასაც მოძებს მისი დაშლა. ამიტომ ეს აუტოიმუნური დაავადებების რიცხვიდან ეკუთვნება. რაც შეეხება გავამახვილებ ყურადღებას ერთ ფრიად საკურისხო რაღაცაზე, მოსახლეობაში, არასამედიცინო განათლების მქონე მოსახლეობაში ძალიან ცუდად ხდება თვითონ დაავადების დასახელება: გაფანტული სკლეროზი, სიტყვა სკლეროზი, რაც ძირითადად ასოცირდება ხოლმე ეგრეთ წოდებულ მეხსიერების დარღვევებთან, უასუსტებასთან, მეხსიერების დაქვეითებას, ეგრეთ წოდებული არა. გაფანტული სკლეროზის დროს ადამიანის ინტელექტუალური ფუნქციები ნაკლებად ზიანდება. ეს ძალიან შორს წასულ მოგვიანებით შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს მენტალური ფუნქციის მორდა. ძირითადი დარღვევები ამ დროს ეხება ადამიანის მოძრაობის ფუნქციას, მგრძნობელობას, მხედველობას, კოორდინაციის დარღვევას. ამიტომ ის, რა ვთქვათ, მოხუცებულობითი დემენცია, ცნობილი დაავადება, ალცჰაიმერის დაავადება ყველამთვის, ეს არის სულ სხვა დაავადება. გაფანტული სკლეროზი სულ სხვა დაავადებაა. ეს არ ასოცირდება ეგრეთ წოდებულ გონებრივ ინტელექტუალური სფეროს დარღვევებთან. ამიტომ ეს მოსახლეობა უნდა იცოდეს, ეს არ არის ინტელექტის დაზიანება, ეს არის ძირითადად მოტორიკის, მხედველობის, მგრძნობელობის დარღვევა. რა სიმპტომები ახასიათებს, აი ძირითადად როგორ სიმპტომებით ხასიათდება და კლინიკური ფორმით, აი როგორ ვლინდება გაფანტული სკლეროზი? მოგახსენებთ, აღვნიშნავ, რომ ეს არის ახალგაზრდების დაავადება, მისი ძირითადი გავრცელება 20-დან 40 წლამდე ასაკში იწყება, ყველაზე ნაყოფიერ ასაკში. დაავადება შეიძლება დაიწყოს უმნიშვნელო სიმპტომატიკით, როგორიც არის ქრონიკული დაღლილობა. ადამიანი უჩივის უბრალოდ დაღლილობა, შრომის უნარის დაქვეითებას. ხშირად ასეთი ადამიანები ექიმს არც მიმართავენ და
მიმართვის შემთხვევაშიც კი ხშირად დაავადების დიაგნოსტირება ვერ ხერხდება. დროთა განმავლობაში სიმპტომები მატულობს დაავადებისა. ჩამოყვები რიგობითად, მხედველობის დარღვევები, ორივე ან ერთ თვალში მხედველობის დაქვეითება, ძალიან ხშირი სიმპტომია, ხშირად სრულ სიბრმავემდე. მხედველობის გაორება, როდესაც ადამიანი ერთსაგანს ორად ხედავს. შემდეგ, მოძრაობის დარღვევები ერთ ან რამდენიმე კიდურში. შეიძლება განვითარდეს ქვედა კიდურებში, შეიძლება ზედა კიდურებში, შეიძლება თავმხარეს, ხელში და ფეხში. გრძნობელობის დარღვევები, დაბუჟებები, უსიამოვნო შეგრძნებები სხეულის სხვადასხვა ადგილზე. კოორდინაციის დარღვევა, რაც თავარი ადამიანი ვერ იკავებს წონასწორობას, ეგრეთ წოდებული მწვალისებური სიარული. ძალიან ხშირია მეტყველების დარღვევა, დანაწევრებული, სკანდირებული მეტყველება. ეს არის ძირითადი სიმპტომები, რითაც დაავადება ვლინდება. რაც შეეხება დაავადების მიმდინარეობას, სახე უმეტეს შემთხვევაში დაახლოებით 80%-ში ეს არის რემისიული მიმდინარეობა, კერძოდ გამწვავების პერიოდს მოსდევს რემისიის პერიოდი, მკურნალობის ფონზე, 7 პერიოდი. როდესაც სიმპტომები მიმქრალდება, გასადავდება და ხშირად სრულად ქრება კიდე. მკურნალობის და კარგი მკურნალობის ხარჯზე, რაც სასიამოვნოა, რემისიის პერიოდი შეიძლება ძალიან ხანგრძლივი იყოს, 4 წლიდან 10 წლამდე და მეტი. ეს არის რა თქმა უნდა დაავადების კეთილთვისებიანი მიმდინარეობა, მაგრამ არასდროს აუცილებლად მორიგი გამწვავება მიხმოხვება. არის სამწუხაროდ შედარებით მცირე პროცენტში, მაგრამ მაინც არის პროგრესული, პროგრედიენტებადი მიმდინარეობა, როდესაც დაავადება მიდის და ყოველ ცუციერად მატულობს სიმპტომატიკა. რემისიის პერიოდი თითქმის არ დგება. და ასეთ შემთხვევაში ინვალიდობა და შემდეგ მისი სავალალო შედეგები უფრო მალე დგება. რა თქმა უნდა, ეს არის მკურნალობის ისეთი მეთოდები, როდესაც ძალიან ხშირად სრულფასოვანი 100%-იანი რემისიის მიღწევა შეიძლება და საკმაოდ ხანგრძლივად ადამიანები ცხოვრობენ ჯანსაღი სრულფასოვანი ცხოვრებით, მაგრამ ვიმეორებ, ეს არ არის საბოლოო განკურნება. გარკვეული პერიოდის მერე მორიგი დაავადების აფეთქება მოხდება ისე. სამწუხაროდ კიდევ მკურნალობაზე დეტალურად გადავალ ბატონიშა, მანამდე რომ ავხსნათ დიაგნოსტიკა როგორ ხდება, თქვა სიმპტომის მერე ვისუნა მიმართოთ და დიაგნოსტიკის პროცესი როგორია? ზემოთ ჩამოთვლილი სიმპტომები, როდესაც აღვნიშნე, კიდევ ერთხელ გავმეორებ, მხედველობის დაქვეითება უეცარი ერთ ან ორივე თვალში, მხედველობის გაორება, მეტყველების გაძნელება, დანაწევრება მეტყველების, მოძრაობის დაკარგვა ერთ ან რამდენიმე კიდურში, გრძნობელობის მოშლა, ასევე სხეულის სხვადასხვა ნაწილში, რომელიც სხვა ცნობილ დაავადებასთან არ არის დაკავშირებული. ასეთ სიმპტომების შემთხვევაში ადამიანმა აუცილებლად ექიმს უნდა მიმართოს. ეს სიმპტომები იმ რიგს მიეკუთვნება, რომელსაც ალბათ არც ერთი ადამიანი უყურადღებოდ არ დაქვს. დაავადებას იმდენად ტიპიური სურათია, იმდენად მკვეთრად გამოხატული კლინიკური გამოვლინებები აქვს, რომ უკვე კლინიკური სურათის საფუძველზე დაავადების დიაგნოსტირება ძნელი არ არის. თუმცა არსებობს უამრავი სხვა დაავადება, რომელიც ანალოგიური სურათის მატარებელია. ასეთ შემთხვევაში გვაქვს, რა თქმა უნდა, დამატებითი კვლევის მეთოდები. ყველაზე ფართოდ გავრცელებული და დიაგნოსტიკაში გვეხმარება მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია. მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფიაში იმდენად ტიპიურ სურათს იძლევა ეს დაავადება. იმდენად ტიპიურ სურათს, რომ მისი დიაგნოსტირება ნამდვილად არ წარმოადგენს დიდ სირთულეს დღევანდელი მედიცინისათვის. დიახ, გასაგებია. მკურნალობაზე რომ უფრო სიღრმისეულად ვისაუბროთ, როგორ კლინიკური სურათი და მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია ხდება თუ სხვა მეთოდებიც არსებობს მკურნალობის, უკვე როცა გავიგებთ რა მდგომარეობს საქმე. ყველა ხმა არის. მკურნალობაზე რომ უფრო მეტად ვისაუბროთ სიღრმისეულად, როგორ მიმდინარეობს მკურნალობის მეთოდი, ეს მედიკამენტებით არის თუ სხვა ჩართულობაა საჭირო? მკურნალობას რაც შეეხება გაფანტული სკლეროზის, საყოველთაოდ აღიარებული და ყველაზე ეფექტური და ყველაზე შედეგიანი მკურნალობა დღემდე მსოფლიოში არის მედიკამენტური მკურნალობა. ეს არის ჰორმონოთერაპია,
სტეროიდული ჰორმონების დიდი დარტყმითი დოზებით, ეგრეთ წოდებული პუშ-თერაპია, ქვია ექიმების ენაზე ამას, რომელიც უდავოდ მართლაც ეფექტურია და უმეტეს შემთხვევაში მყარ და ხანგრძლივ რემისიას გვაწევს. ჰორმონოთერაპიის გარდა ასევე საყოველთაოდ აღიარებული მეთოდია პლაზმაფერეზი. ეს არ არის მედიკამენტური მკურნალობა, ეს არის როდესაც ადამიანის ორგანიზმიდან სპეციალური აპარატურის მოწყობილობის საშუალებით ხდება სისხლის პლაზმის გამოღება, შემდეგ მისი ანტისხეულებისგან გათავისუფლება და შემდეგ გასუფთავებული პლაზმის ასევე უკან დაბრუნება, ასევე ეფექტური მეთოდია. არსებობს კიდევ თანამედროვე მეთოდები ინტერფერონებით, რომელიც ჯერჯერობით ისე ფართოდ არ არის ჩვენს ქვეყანაში გავრცელებული, ჯერ კიდევ ეს შესწავლის ფაზაში ეს მკურნალობის მეთოდები და არასამედიცინო პრობლემა არსებობს, რომ ამ მკურნალობის მეთოდის უკან საკმაოდ დიდი თანხები დგას და არის კიდევ უამრავი მედიკამენტი გამოცდის ფაზაში. ასე რომ დღეს საყოველთაოდ აღიარებული მკურნალობის ორი მეთოდი გვჭირდება, ეს არის მედიკამენტური მკურნალობა ჰორმონებით, დიდი დოზებით და პლაზმაფერეზის მკურნალობა. დანარჩენები მედიკამენტები ჯერ შესწავლის ფაზაშია და საბოლოო გადაწყვეტილება აქ მიღებული არ არის მთელ მსოფლიოში. გასაგებია. რომ აღვნიშნოთ, ანუ თუ არის საგამ თქვენ თქვით, რომ უფრო ახალგაზრდა ასაკში ვლინდება, რისკი ჯგუფების გამოყოფა თუ შეგვიძლია კიდევ გარდა ახალგაზრდა ასაკისა, აი ვინ შედიან რისკი ჯგუფები ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნეთ, 20-დან 40 წლამდე ახალგაზრდა სამწუხაროდ ქალბატონები დედრობით ისქეს სამჯერ უფრო მეტია ვიდრე მამაკაცებში. რისკის ჯგუფია თეთრკანიან ადამიანებში, თეთრი რასა, რასაც ქვია, ჩრდილოეთის ქვეყნები უფრო ხშირია, განსაკუთრებით რუსეთი, კანადა, ასეთი რაც უფრო ჩრდილოეთისკენ მივდივართ, მით უფრო ხშირია ეს დაავადება. სამხრეთისკენ რაც მოვდივართ, მაგალითად ეკვატორისკენ, თითქმის არ ფიქსირდება ეს დაავადება. ძალიან მნიშვნელოვანია დეტალების ნაკლებობა. მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ ჩრდილოეთის მაცხოვრებელი მოსახლეობაა ესკიმოსები, რომელთაც ფაქტიურად მზე თვალიონახია და დევიტამინის უზარმაზარი დეფიციტია, ამ ადამიანებში დევიტამინი არ არის წარმოდგენილი და არც დაავადება არ არის აღწერილი. რატომ? მათი ძირითადი საკვები არის თევზი. განსაკუთრებული გუნდები, შემდგომ ჩვენ მისი დაავადების აცილება შეგვიძლია თავიდან ასეთი რამე გამოყოფილი დეფინირებული არ არის. აი აქტუალური კითხვა არის, ბატონო მიშა, გაფანტული სკლეროზის მქონე ქალებისთვის ორსულობა რამდენად საშიში არის? ანუ ამ კითხვას ხშირად შევხვდებით და სწავლობთ. მართლა საინტერესო და პრობლემური შეკითხვა. სრული პასუხისმგებლობით გიპასუხებთ თქვენ და პასუხს გავცემთ იმ ქალბატონებს, რომელსაც ეს ვერაგი დაავადება აქვს დიაგნოსტირებული და გეგმავს ოჯახის შექმნას, შვილის გაჩენას, ორსულობას. ორსულობა გაფანტული სკლეროზით დაავადებული ადამიანისათვის, ქალბატონისათვის, გოგონასათვის არა თუ საშიში, არამედ სასურველიც კია. რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ, ორსულობის პერიოდში ასეთი პაციენტების მდგომარეობა უმჯობესდება. ამას რა თქმა უნდა თავისი ახსნა აქვს, იმიტომ რომ ორსულობის დროს თვით ჯამრთელ ქალბატონში ორგანიზმის იმუნიტეტის, იმუნური სისტემის დეპრესია ხდება. ეს ბუნების ფიზიოლოგიური კანონია, რომ ორსულმა გოგონამ თავისი ნაყოფი არ მოიშალა, აი მოიშოროს როგორც უცხო სხეული. და ასეთ შემთხვევაში, როდესაც იმუნური სისტემის დაქვეითება თვით გაფანტული სკლეროზის მკურნალობის სქემაში შედის, ეს დადასტურებული მოვლენაა, რომ ორსულობის დროს ამ გოგონების მდგომარეობა ყვეთრად უმჯობესდება. ამიტომ ორსულობა როგორც ასეთი არ წარმოადგენს არანაირ საშიშოებას ამ დაავადების დროს. აქ საყურადღებოა სხვა რამე. დაავადება არ არის საშიში. ბუნებრივია ასეთი გოგონები აქტიური მედიკამენტოზური მკურნალობის ქვეშ იმყოფებიან, ხო? აქ უფრო მეტად სხვა პრობლემა დგება. რამდენად მისაღებია ეს მედიკამენტები, დიდი დოზებით ჰორმონები, სხვა იმუნოსუპრესორები ნაყოფზე რამდენად
კარგად იმოქმედებს თუ ავად ბუნებრივია სასურველია ოპტიმალურმა საერთოდ არ მიიღოს მედიკამენტები. ამიტომ ასეთ შემთხვევაში უკვე ხდება ხოლმე ექიმების მიერ აი ამ ორთულობის მკაცრად დაგეგმვა და რეჟიმის ორთული ქალის რეჟიმის გაცვლა. სასურველია ორთულობა დადგეს იმ პერიოდში, როდესაც გოგონას აქვს რემისიის პერიოდი. ამ პერიოდში შესაძლებელი თქია დროებით კურნალობა შევწყვიტოთ და გოგონამ ორთულობა ნორმალურად ჩაატაროს. ასე რომ სრული პასუხისმგებლობით გეტყვით, ასეთ გოგონებმა არ მოიკლონ ბედნიერება ოჯახის შექმნისა, შვილის სკოლისა, დედობისა და ბაბობისა. ასე შემდეგ. უფრო მეტად საყურადღებოა ორთულობის შემდგომი პერიოდი. ამ დროს ხშირად ხდება დაავადების გამწვავება. მაგრამ ასეთ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა ექიმების მოვალეობაა, რომ პროცესი მოაწესრიგო. ასე რომ ორთულობა და გაფანტული სკლეროზი აბსოლუტურად შეთავსებადი მდგომარეობებია. ის რომ ამ დროს ორთულობა არ შეიძლება ეს მითია. მადლობა დიდი სიღრმისეული პასუხებისთვის და ეთერის ბოლოს აუცილებლად მინდა გითხოთ, რომელსაც ვერ აღწდებით, მსოფლიოში არის COVID-19 ვირუსი გავრცელებული და კიდე მეორე კითხვა აქვს, ვისაც ეს დაავადება აქვს, რამდენად შეიძლება ვაქცინაცია გაფანტული სკლეროზის მქონე ადამიანებისთვის და ეთერის ბოლოს კიდევ ერთხელ შევაჯამოთ, თუ არსებობს პრევენციები რაიმე რომ ავიცილოთ ეს დაავადება თავიდან და რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ ამით დავასრულოთ გადაცემა. გაფანტული სკლეროზი არ წარმოადგენს დაავადებას, რომელიც ასეთ კატეგორიულ უკუჩვენებას წარმოადგენდეს აცხრისთვის. არა, სასურველია აიცხან, იმიტომ რომ COVID-19 ისევე როგორც სხვა დაავადებებს, ნევროლოგიურ დაავადებებს უკვე თავისთავად აუარესებს. ამიტომ სასურველი კი არა აუცილებელი არ ასეთ პაციენტები აიცხრათ. ჩავებს და რეკომენდაციებს რას მიცემთ მათთვისაც ეს დაავადება აქვს, ამით რომ შევაჯამოთ. იგივე რჩევა და რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინონ რა ჯამთმა ადამიანმა. ზუსტად. არანაირი გასაღები. ესენი არანაირი უკუჩვენება არ არის. ეს მდგომარეობა იმისათვის რომ ადამიანი არ აქვს. ირიქით უნდა აქვს რა. გასაგები. COVID-ი მისთვის უფრო საშიში იქნება. კი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამოიყენეთ და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ვსაუბრობდით გაფანტული სკლეროზის შესახებ, ზოგადად რა არის ეს დაავადება, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა, როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს კი პასუხობდა ბორჯომის ჯეუხის სპიტალის ექიმი, ნევროლოგი მიხეილ გოგიაშვილი. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო მიხეილ, დაგემშვიდეთ. მადლობა. კარგად ჟანდებოდით. ნახვამდის ჩვენ მე კი შეგახსენებთ რომ მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად შევხვდებით. ნახვამდის.